მე-18 საუკუნეში ამოტი ესპანური ოჯახის მიერ აშენებული ესპასო დღემდე ინახავს მათ მემკვიდრეობას, მოხატული ჭერებით, ჰერალდიკური ქვის ნამუშევრებით და სახლის მასშტაბით განთავსებული უამრავი ხელოვნების ნიმუშით. მაგრამ ამ ელეგანტურობის მიღმა იმ ოჯახის ისტორია იმალება, რომლის ქონებაც ღვინის წყალობით შეიქმნა და რომლის მემკვიდრეებიც ნელ-ნელა გაქრნენ. სასახლე კი ყველა თავისი საგანძურით მიტოვებული დარჩა. ეს რეგიონი ოდესღაც ვენახებით იყო განსაზღვრული. ოჯახები როგორიცაა ის, ვინც ეს სასახლე ააშენა, ღვინის ვაჭრობით გამდიდრდნენ. მათი სახელები მიწას და ეკლესიას იყო დაკავშირებული. მათი სახლები მხოლოდ საცხოვრებელი ადგილები არ იყო. ისინი ძალაუფლების სიმბოლოებად იქცნენ, სადაც ბიზნესი, რწმენა და საზოგადოებრივი ცხოვრება ერთმანეთს კვეთდა. მაგრამ ისტორია შეიცვალა. მემკვიდრეობის გაყოფამ, ემიგრაციამ და სოფლის მამულების დაგმიანებამ ასეთ ოჯახებს საფუძველი გამოაცალა. ბევრი მემკვიდრე ოკეანეს გადაცდა კუბაში ან არგენტინაში. წერილებს აგზავნიდა სახლში, მაგრამ აქ ცხოვრებას აღარ უბრუნდებოდა. სხვებმა უბრალოდ მიატოვეს ისეთი დიდი ქონების მოვლა, რომლის შენარჩუნებაც შეუძლებელი იყო. და ასე, როგორც ესპანეთში უამრავი სხვა არისტოკრატული სახლი, ეს სასახლეც დადუნდა. რა შეიძლებოდა ყოფილიყო მიზეზი, რომ ოჯახი ეს ყველაფერი უკან მიეტოვებინა და წასულიყო. დღეს ესპანეთში 7 გრადუსია. ესპანეთი ხო კი? ჩვენ ჯერ კიდევ ვიკლევთ, ჯერ კიდევ აქტიურად მოქმედებთ, მაგრამ ამას უკვე ვნანობ. იმ ფანჯრებიდან გაიხედე. მართლა ძალიან ცხელა. შეხედე ამას და ეხლა ვცდით გიჟურ სასახლეს შესვლას, მაგრამ არ ვართ დარწმუნებული, შიგნით სიგნალიზაცია თუ არა, შეიძლება იყოს კიდეც. მოდით ვცადოთ ეს. კარგი, ეს არის კარიბჭე. არა, მასზე საკეტია. კარგი, მგონი აქ ტოტია, რომელზეც შემიძლია დავდგე. ეს საკმაოდ მოსახერხებელია. ფთხივად კაცო, ფთხივად. კარგად ხარ, წავიდეთ. შიგნით გრილა, კარგია. ხო, მაგრამ კიბით, ნამდვილად შესაძლებელია. შეიძლება რიკარდო იყოს, ან რაღაცა მსგავსი. ვაუ, ეს საერთოდ მეჩვენება. ეს მართლა სიგიჟეა. აფერს ხედა. კარგი, ეს ნაწილი მიუწვდომელია. ღმერთო ჩემო, ეს შესანიშნავია. ესპანეთის მასშტაბით და ევროპის დიდ ნაწილში კეთილშობილმა ოჯახებმა საბოლოოდ დაკარგეს თავიანთი სიმდიდრე და მდგომარეობა. საუკუნეების განმავლობაში მათი ძალაუფლება დაფუძნებული იყო მიწაზე, სამეფო კავშირებსა და მემკვიდრეობით პრივილეგიებზე. მაგრამ დროთა განმავლობაში ეს სისტემა დაშლას იწყებდა. ომებმა და პოლიტიკურმა არეულობამ შეასუსტა მათი ძალაუფლება. რევოლუციებმა ეჭქვეშ დააყენა მათი უფლებები, ხოლო ახალმა ინდუსტრიებმა სიმდიდრე ვაჭრებისა და ფინანსისტების ხელში გადაიტანა. მე-19 და მე-20 საუკუნეებში ბევრ კეთილშობილ ოჯახს ვეღარ შეეძლო თავისი მამულის უზარმაზარი ხარჯების დაფარვა და მათი ქონება ნელ-ნელა იკლებდა.
ამ სასახლის ოჯახმაც იგივე გზა გაიარა. ოდესღაც პორტუგალიის გვირგვინთან იყო დაკავშირებული. ისინი პოლიტიკისა და ცერემონიების ცენტრში ცხოვრობდნენ. მაგრამ პოლიტიკური არეულობა, დიდი ვალები და სამეფო რეზიდენციის შენარჩუნების წნეხი ძალიან მძიმე აღმოჩნდა. მათი დაცემა ასახავს უამრავი არისტოკრატული სახლის ბედს და სწორედ ეს არის მიზეზი, რატომაც დღეს ევროპაში ამდენ მიტოვებულ სასახლესა და ციხესიმაგრეს ვხვდებით. შევძელით შიგნით შესვლა, მაგრამ სახლი სრულიად მიტოვებულია. ყველაფერი ინგრევა. უსნახეთ, ვიღაც ნამდვილად უვლის მინდვრებში ცხოველებს და არ მინდა რომ აქ დაგვიჭირონ. ამიტომ მაინც გადავიღებთ ვიდეოს ამაზე, უბრალოდ ცოტა უფრო სწრაფად ვიდრე ჩვეულებრივ. მე ცოტა გამოვიკვლიე ეს ადგილი და აღმოჩნდა, რომ ეს ძალიან ძველი სასახლეა, რომელიც ამჟამად 300 წლისაა. და ეხლა ვდგავართ ამ ადგილის მთავარ შესასვლელ დარბაზში, ქვედა სართულზე. კარიც გამოვცადეთ. ოდიხ, ეს ტიპური ესპანური სასახლეა და ეს შენი პირველი ესპანური სასახლეა, ხომ ასეა? დიახ, ესეა. ძალიან სუფთად ჩანს, მაგრამ ფიქრობ ეს სტანდარტი არ არის. არა, ეს ნამდვილად არ არის სტანდარტი, მაგრამ ეს ყოველთვის სტანდარტია, როცა ესპანურ სასახლეებში შედიხარ. შესასვლელში ესეთი ლამაზი სკამებია და ეს იმისთვისაა, რომ სტუმრები მიიღონ და აქ დასვან. ჰეი, ხო, ნახე, ძალიან ცხო აქ. ბინდის ზონის პინბოლის აპარატი. იცი? ბინდის ზონა? არ ვიცი, ბინდის ზონა. ეს სატელევიზიო შოუა, მგონი 60-იანებიდან ან კიდე უფრო ძველი. ვაუ, და ის ჯერ კიდევ აქ დგას. მინდოდა თამაში მეთამაშა, მაგრამ დრო არ გვაქვს. ვიდეო უნდა ჩავთვით. დიახ. ეს ნივთი აქ, შესასვლელ დარბაზში მეც. ეს საოცარი ეს დასაქოქი ორგანია. ფიქრობ სწორი. საკმაოდ რთულია თქმა, რომ ვერ ვხსნით მას. მაგრამ არც დავატრიალებ, რადგან ეს ძალიან ბევრ ხმაურს გამოიწვევს. შესაძლოა. ხო, აქ აკეთებ. ხედავ სიმებს, ხედავ ჩაქუჩებს. ასე რომ ეს რაღაცით პიანინოს გავს. იქაც ხედავ რუონს, რომელზეც ბევრი პინია. დიახ, ეს ნამდვილად რაღაც მუსიკალური ყუთია, მუსიკალური მანქანა. დიახ, ნიდერლანდებში ასეთი ბევრი გვაქვს. დიახ. სანამ კიბეზე ავალთ, მოდი შენობის ამ მხარეს წავიდეთ. პირველ რიგში სარდაფი ძირითადად სარდაფად გამოიყენებოდა. როგორც ხედავთ, აქ რამდენიმე კარგი მაგიდა და კარვის სკამებია. და ერთი რამ რაც შენიშნე ზემოთ არის ვი. ხო, და პანჯარაზე სმინის ზედა ნაწილში ვიყო. სამწუხაროდ ჯერჯერობით ბევრი კვლევა ვერ შეძელი. ხო, სკამებზე ზემოთაც აშკარად ამ ადგილის ოჯახის სიმბოლოა. და ამ ხალხმა შემდეგ ღვინით იშოვეს ფული. მათ უზარმაზარი ღვინის ბიზნესი ჰქონდათ. როგორც ხედავთ, მათ ჰქონდათ ყველა ის ფუფუნება, რაც ესპანურ სასახლეს უნდა ქონოდა. ეს არის ლამაზი ბილიარდის ოთახი და აქ სამუშაო დღის შემდეგ ისინი ისვენებდნენ თამაშობდნენ პულს. არა, ეს პულის მაგიდა არ არის, ეს ბილიარდის ოთახია. ეს ბილიარდის მაგიდაა. ხო, ნახე იქ რამდენიმე სურათია. ესენი უდაოდ ყოფილი მფლობელები არიან. 1932 წელი. ეს ესპანეთის სამოქალაქო ომამდეა და ასევე წავიკითხე ისტორიაში, რომ ამ ადგილს პრობლემები ჰქონდა ესპანეთის სამოქალაქო ომის დროს. ხო, მართალია. და ქალბატონი? მაგრამ ამ ოჯახსაც ბევრი ოჯახური კონფლიქტი ჰქონდა. წლების განმავლობაში დაიშალა და ეს ერთ-ერთი მიზეზია, რატომაც ეს ადგილი ასეთ მდგომარეობაშია დღეს. მიყვარს ეს კიუების დამჯერი აქ. ხო, ეს საოცარი დეტალია. ხო, საკმაოდ დიდრულია, მაგრამ ძალიან ელეგანტურია. მიუხედავად ამისა, აქაც კიდევ ერთი სურათია მშვენიერი ქალბატონის. ეს უცნაური კარია. ვაუ. ეს საწყობის ოთახია, მაგრამ ძალიან საინტერესო კარია. სწრაფად შევიხედავ. დიახ, ეს ოთახი ჯერ არ გვინახავს. უბრალოდ საწყობის ოთახია. როგორ ვთქვი? რამდენიმე ველოსიპედი. აქ დიდი ხანი არავინ ყოფილა. ახლა ხანობობის ქსელებში გავიარე. და მეორე ოთახში უბრალოდ რამდენიმე საწოლი. ხო. ასევე სწრაფად გადაიღე პანორამა. მაშასე, თქვენ ყველამ ნახეთ სარდაფი. აქ უკვე რამდენიმე საწოლია. ხო. საკმარისია სარდაფი. მოდით ავიდეთ ამ ადგილის ზედა სართულებზე. მაგრამ ჯერ მოდით შევხედოთ მათ საგვარეულო გერბს.
ჩვენ ჯერ კიდევ არ გვისაუბრი ამაზე, შეგიძლიათ აქ ნახოთ საგვარეულო გერბი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მასზე გამოსახულია ციხე, რაინდის ჩაფხუტი, מחვილები, ნიჟარები და სხვა სხვადასხვა ელემენტები. და მხოლოდ რაინდის ჩაფხუტის დადება იყო ნებადართვი. თუ მონაწილეობდი მნიშვნელოვან ბრძოლაში და დაგადგეს გვირგვინი, მაგალითად სიმამაცისთვისო და შემდეგ გაძლევდნენ კეთილშობილთა ტიტულს. და აქ არსებული ციხესიმაგრე ნიშნავს, რომ ამ ოჯახს ადრე ეკუთვნოდა ციხესიმაგრეები და ციხეები, ასევე დიდი მიწის ნაკვეთები და რეგიონები ესპანეთის გარშემო. ასე რომ ისინი ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი ოჯახი იყვნენ საუკუნეების განმავლობაში. და ნიჟარები წმენასთან არის დაკავშირებული, როგორც მე ვფიქრობ. ამიტომ სახლი, რომელშიც ვდგავართ, ძალიან მნიშვნელოვანია და ოჯახიც ასევე. ახლა ის ძირითადად დაშლილია. იმ დროს, როცა ისინი იყვნენ, რაღაც იყო. ძალიან აღფრთოვანებული ვარ, რადგან ეს კიბე ძალიან ლამაზია. შეხედე ამას. ვაუ. ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზია, რაც აქამდე გინახავს, ხომ ასეა? ხო, სქელი ხის კოჭები. ეს საოცარი, ვაუ. და აქაც აქვთ ვაზები, მაგრამ ისევ გერბები აქცეთ. ვაუ, აქ კიდევ არის მცენარეები, კი, მაგრამ ესენი ისეთი მცენარეებია, რომლებსაც ძალიან დიდი ხანი შეუძლიათ გაძრება. გამშრალი მცენარეების ქვეშ. ოკეი. ნახე. აქ კიდევ ერთი გერბია ციხესიმაგრით, არწივით, ძაღლებით, ასე რომ ესეც სხვადასხვა გერბებია. ხო, ჩემთვის ცოტა უცნაურია ამდენი ტიპის გერბის არსებობა. რატო არის ასე? წლების განმავლობაში ბევრ სახლში მინახავს ათობით გერბი. და ძირითადად ეს არის კეთილშობილი ოჯახები, რომლებიც ერთმანეთზე ქორწინდებიან, რათა გააფართონ თავიანთი ტერიტორია და მეტი კონტროლი მოიპოვონ ქვეყნის გარკვეულ ნაწილებზე. შემდეგ ისინი აერთიანებდნენ თავიანთ გერბებს, ან ერთად ათავსებდნენ, ან ცალ-ცალკე ტოვებდნენ. ხანდახან არის სახლები, სადაც მე ისეთ სახლსაც ვნახე, სადაც დაახლოებით 30 გერბი იყო. აქ დავამატებ მულს. ეს მართლაც საინტერესოა. ეს პორტუგალიაშია და არა ესპანეთში. ვაუ, შეხედე იმ ნახატს. ნახე. ამერთო. ეს რელიგიური ნახატია. ხო, ნამდვილად ეს იესოა, ხო ასეა. ხო, იესო, ბავშვთან ერთად. ესეთი დიდი ნახატი მიტოვებულ ადგილას არასდროს მიინახავს. ეს ყველაზე დიდია, რაც კი ოდესმე მინახავს. მართლა სიმართლე რო ვთქვა, ეს მშვენიერია? შეიძლება მასზე ოდნავ დიდი კიდევ იყოს, მაგრამ ნამდვილად პირველ სამეულშია, ან რაღაც მსგავსი. დიახ, ეს მართლაც ძალიან ლამაზია. და იქ ქვემოთ სკამი. და შესასვლელი ხოლი აქვს ზოგადად. ეს უბრალოდ ხელოვნების ნამუშევარია. ვაუ, ნახე ის საათი აქ ზემოთ. მართალია. ხო, ნახე. უბრალოდ გვერდით ჩაუვარე. ძალიან მაგარი. ვაუ, და მე მთელი ხე ქვემოთ. ხო, ეს დიდი ბუდეა. ხო, ჯანდაბა. ვერ ვიჯერებ, რომ ამ ადგილას ვდგავართ და ასე ვნერვიულობ ამაზე და ყველაფერზე. ხო. ეს ძალიან ესპანური რამეა, რასაც აქ ხედავ. მათ ყოველთვის აქვთ ასეთი ფარდები ფანჯრების ზემოთ და მგონია, რომ ეს ალბათ საღამოს მზის სხივებისგან დასაცავადაა. ან უბრალოდ დიზაინის ელემენტია ზოგადად. ალბათ დიზაინის ელემენტია რა. ხო. მზის დასაფარად ბოლომდე არ ჩამოდის. ეს ნამდვილად მზის დასაფარად არ არის. ეხლა, კარგი, წავიდეთ აქ სახლში. მინდა ამას შევხედო. იცი ეს რას მახსენებს? ნაუტილუს. ხო, მოიცა. მართლა ის იყო, რასაც ფიქრობ. ხო, მეგონა ბომბი იყო, ნაღმი. ხო. და ზემოდან გვირგვინი აქვს. ხო. ოჯახის დიდებულებას აჩვენებს. ისევ. ძალიან საინტერესო ნამუშევარი. მიყვარს რომ ესთანაირად ვფიქრობთ. ეს ოთახი უბრალოდ საოცარია. ეს იყო ამ ადგილის დიდი სასადილო სივრცე, მაგი და შუაში იდგა. აქ მდიდრ უწეულებებს მართავდნენ, ალბათ ყველაზე ფუფუნებით სავსე ვახშამებით. ყველა კეთილშობილი მეგობრისა და ოჯახის წევრისთვის. ეს ძალიან კარგი ადგილია. მოდით ამ სკამებს შევხედოთ. იქნები ისინი კიდევ. მოდით ამ სკამებს შევხედოთ. იქნები ისინი კიდევ ოჯახის გერბი. გულისხმობ, ისინი ნაკლებად მდიდრულები არიან, ვიდრე ქვემოთ არსებული. ხო, მაგრამ აქაც ვი არის? ხო, ან ეს არის LV. გონია LV. ასე რომ ისე უცნაურია. ოჯახებს შორის შერწყმა და გვირგვინიც.
საოცარი ხო? ეს ჭაღიც საკმაოდ უნიკალური აქვს, საკმაოდ დაბალიცაა. და აი ფანჯარაზე ისევ ხედავთ ოჯახის ვის, რომელიც ისევ ჩანს. უბრალოდ ერთი ვია. და ვფიქრობ ამ ოთახში ჩემი ერთ-ერთი საყვარელი დეტალი უდაოდ ბუხარია. დიახ, ეს უზარმაზარი დეტალიც. კარგია, შესანიშნავი კვეთებია, ამას კვეთებს უწოდებდი? ქვის სამუშაო ალბათ ასე ვიტყოდი, მაგრამ კვეთაც კარგი სიტყვა ამისთვის. უყურებდი რა ქვა ეს, მაგრამ რაღაც მარმარილოს გავს. ვაუ, ალბათ ისეთივე ძველია, როგორც თვითონ სახლი. ეს არის ეს. გონი იქ ვიც არის. ხო, მეც ფიქრობდი, მაგრამ ეხლა აღარ გონია. გონი ეგ უბრალოდ კომპანიის ნიშანია. ხო. ვა, კარგი, შენ კარგი ხარ. კარგი, მოდი ვაჩვენოთ ადგილი. ხო, ხედავთ, აქ ზემოთ მთელი დეკორატიული ბათქაში იწყებს ჩამოცვენას და გაფუჭებას. სამწუხაროდ აქ გვაქვს კარადა, სავსე იმ თეფშებით, რომლებსაც იყენებდნენ მდიდრული ვახშმებისა და წვეულებებისთვის. როგორ უნდა მიაწოდე ზოგიერთ იმ თეფს? გონი პატარა კიბე დაგჭირდება, რომ ზემოთ ახვიდე. ალბათ პატარა კიბე, რომ ზოგიერთი მათგანი აიღო. ხო, ნახე, რომ მქონდეს შესაძლებლობა ერთ-ერთ ამ წვეულებაში მივიღო მონაწილეობა, აუცილებლად მივიღებდი. ფულსაც კი გადავიხდიდი ამისთვის, ნამდვილად. და აქ ამ ხარეს რა გვაქვს? აქ ძალიან ცხელა. აქ ცხელა. ხო, დღეს ესპანეთში 7 გრადუსია. ეს წლის ერთ-ერთი ყველაზე ცხელი დღეა და სიცხის ტალღაა. და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ გამოვიკვლიოთ. ხო, მაგრამ ესპანეთის ერთ ნაწილში სამშაბათს ასე არ იყო, 7 გრადუსი იყო. დიახ, ასე რომ სევილიაში სამშაბათს იქნება 7 გრადუსი. ვფიქრობ, ეს თითქმის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ტემპერატურაა, რაც კი ოდესმე დაფიქსირებულა, ალბათ სამშაბათს. ეს ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მაგიდაა. ჩვენი კვლევებისას ჯერ ასეთი არ შეგხვედრია, მაგრამ ეს ტრადიციული სეკრეტერია. და ვფიქრობ, ეს მე-19 საუკუნის დასაწყისისა. სასაცილო ისაა, რომ ყოველთვის მიყვარს ამ უჯრედის გახსნა და ზოგიერთში ხანდახან დამალულ სათავსოებსაც პოულობ. ხო, მაგალითად თუ აქ უკან შეხვალ, ხანდახან შეგიდი ძლიერ რაღაც გამოიღო და იპოვო სათავსო, სადაც ისინი ინახავდნენ სამკაულებს, ან მნიშვნელოვან დოკუმენტებს, ან რამე მსგავს. კი, მოდი აუცილებლად ვაჩვენოთ კედელზე გამოსახული ეს ადამიანები. ესაც კი ვიცოდი. ისინი ნამდვილად ამ ოჯახის ნაწილია. აქვე კედლებსაც უყურებ და მათზე ფრესკებია გამოსახული. ასევე შევნიშნე მეორე ოთახში ჭერი და მასზეც არის გარკვეული გაცრეცილი ნახატები. ეს ჭერი თავის დროზე ძალიან ლამაზი უნდა ყოფილიყო. ხო, ამ ადგილს საერთოდ არ მოუვლიათ. არა. მართლა ვფიქრობ, რომ შეიძლება ოდესმე მისი აღდგენა მომინდეს. მაგრამ ხო ის იქ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა. ხო. ცენტრალური ფიგურა. აქ რამე წერია? ფრესკო, რომელიც ნახატის გარშემოა. ნახატის ფოტო. ანუ ეს ხო საოცარი არა? ის საინტერესო კაცად გამოიყურება. ხო. მინდა რომ მასთან ერთად ერთი ღამე გავატარო. ის ყველაფერზე ლაპარაკობს. და ვფიქრობ, ხო ეს ოთახი. შენ მარმარილოს ხედავ. ხედავ ლუკა იქ ოთახის გვერდით მიუთითებს და ისევ მარმარილოს იმიტაციას ამჩნევს. მე ისევ დავინახე მარმარილოს იმიტაცია. ხო, ეს კარგი. ძალიან კარგად არის გაკეთებული, შორიდან რო უყურებ, აქედან რო უყურებ, სრულიად კარგად ჩანს. ხო. ეხლა ამ ხალეს კიდევ ერთი დასაჯდომი ზონა გვაქვს. სარკე ნახე. მინდა წავიდე. კარგი, მაგარია. იქ ირგვლივ გაპრიალებული მოპირკეთებაა. ხო. რა თქმა უნდა, იესო ქრისტე, არანაკლებ მნიშვნელოვანი. აქ ქვემოთ ბევრი ავეჯია, რომელიც აქ დააწყეს. გონი ცდილობენ შეინახო. კი. საკმაოდ კარგად გამოიყურება, ლამაზი მოპირკეთება, სკამები და ყველაფერი. ეს ტიპურად ესპანურია, ხო, ესეთი ტიპის სკამი. ფრანგულ ესპანური. მე ვიტყოდი, რომ ფრანგულ ესპანურია. კი, აშკარად ორივე გავლენა აქვს, მაგრამ სკამებზე დიზაინის ელემენტები ძალიან ესპანურად გამოიყურება. ხო. ასევე მინდა ყურადღება გავამახვილო ამ კარადის კვეთაზე. ვაუ. ისი ძალიან ლამაზია, მაგრამ ტერმიტებსაც მიუღწევიათ სამწუხაროდ. ხო. მაგრამ მაინც საოცარია, მართლაც საოცარი.
კარგი, წავიდეთ იმ ხარეს. დიახ. მართლა მომწონს ეს ადგილი და ჩვენ მხოლოდ დაახლოებით 20-დან 30%-მდე გვაქვს ნანახი. ასე რომ საუკეთესო ოთახები ჯერ კიდევ წინ არის. ჩემი პირადი აზრით, დიახ. რა ოთახია ეს? მგონია ადრე ეს რაღაც დიდი საცხოვრებელი სივრცე იყო. ხო, მაგრამ მთელი ავეჯი გვერდზე გადაუწევიათ. ხო. ალბათ იმიტომ რომ ჭერზე გაჟონვა. მართალია. ხო, იქ სულ გაჟონვა, მართალია. ეს ძალიან სამწუხარო რეალობა. ალბათ ავეჯის დაცვაც უნდათ. მოდი ოთახში მივიხედოთ. წავიდეთ. გულისხმობ, აქაური ავეჯის ნივთები იმდენად საოცარია, ძალიან მტრიფედაც კი გამოიყურება. ეს გველთევზაა? ასე რაღაცას გავს? ხო. და მერე გვერდით სალონი. და ხო, ამ სახლში ყველგან ლამაზი ნახატებია და ესეც. ნება მომეცით ნახო, ნამდვილია თუ არა. ხო, მაგრამ აქვს ხელმოწერა. ხელმოწერა არ აქვს. და ეს ჩემთვის საკმაოდ საინტერესოა. მან დანა პირდაპირ გულში ჩაირთვა. ვაუ, ამ ნახატზე ტირის. ძალიან სევდიანი ნამუშევარია. მოუქროვილი ჩარჩოც ძალიან ლამაზია. ხო, სევდიანი ნამუშევარია. ზუსტად ასე, ეს ნამდვილია? არა, ეს უბრალოდ ფასკოა. ხო, ვაუ, არ ვიცოდი რომ ესპანელები ამას ესე ხშირად აკეთებდნენ. ხო, არც მე ვიცოდი. ხო. არც მე მქონია ბევრი ესპანური ადგილი ნანახი. უნდა ვთქვა, ვაუ. რა არის ეს გრძელი რაღაც, რაც ზემოდან დევს? ნახე ეს დიდი ის არის. ხო, მე სხვა რაღაცას უყურებდი, მაგრამ ესეც ძალიან საინტერესოა. ეს ბალად ის რის წველია. რა არის ეს? არ ვიცი რა არის ეს. გონი ეს წვერები შენ ჩადე, ხო, ესე? აი ეს აჰა, ეს შუბივითაა. ხო. აქ დრაგონს უყურებდი. მართალი ხარ? მაგრამ ნახე, იმაზე ზემოთ სრული გერბია, რომელიც გამოგჩა. ვაუ. ხო, მთლიანად ხისგან გამოკვეთილი გერბია, რომელზეც ციხესიმაგრეა გამოსახული და დრაკონი. საკმაოდ გიჟური სცენაა, დრაკონი ებძვის ძალს და კაცს, ან რაღაცა მსგავს. მიყვარს ეს მითიური დროები. ხო, ძალიან კარგი. კალბი ბუხარია. კალბი ანუ შეღებილი. თქონდი, ყალბი ბუხარი. ხო, მეც ასე ვიტყოდი. ხო. და შემდეგ ის სკამები მის ქვემოთ. ისინი რეჟისორის სკამები ასე შეიძლება უწოდო. და მათზეც არის ოჯახის გერბები. ამ ოჯახის გერბები და გერბები. ზუსტად ეს არის. ის რომელსაც ქვემოთ ხედავთ. ეს სკამებიც ძალიან მაგარია. მგონია რომ ამ ეტაპზე ეს იატაკი ძალიან სუსტება. ხო, მოდი მავთულის გაჟონილ ადგილებზე ნუ გავივლით. იქ არ უნდა ვიდგე, მაგრამ მინდოდა ამ საოცარი ჯარისთვის მიმექცია ყურადღება. ფასეტიანი მინაცაა. ვაუ, ეს ნამდვილი შედევრია და ელექტროენერგია არ აქვს. ეს კი არა. აქვს შიგლით ნათურებს ხედავ. ო, რამდენიმე ზევითაა, ხო? დანარჩენი სანთრებია. დიახ. ეს ისეთი კარგი კონტრასტია ვფიქრობ. მეც ასე ვფიქრობ. ძველიც უნდა შეინარჩუნო, მაგრამ ახალიც უნდა მიიღო. ო, ეს კიდევ ერთია. ო, ვაუ, ჩემი აზრით ეს ძალიან ესპანურია. მართალია. ყველა იმათგან რაც აქამდე მინახავს, ეს თითქოს მარგალიტებითაა. საინტერესო ნამუშევარია. ძივების გამო ამბობ, რომ ეს ესპანურია. ხო, ხო, იმიტომ რომ ესეთი ჭაღები ბევრჯერ მინახავს ესპანეთში ამ ძივებით და მე პორტუგალიაშიც. ეს ცილინდრული, ხო? ისეთი ძალიან მოწონს. ესეც საკმაოდ დაუჯერებელი. ეს მაგიდის გარშემოსეირნობა. სამხედრო ფიგურა. მაგრამ რაც მართლა მომწონს ისაა, რომ მას საყელოზე ციხესიმაგრე აქვს. ხო, ესეა. მაგრამ შეიძლება ეს იყოს ის ადამიანი, რომელმაც ოჯახს თავისი გერბის მუზარადი მოუპოვა. ხო, ვინ იცის? შეიძლება ის ოდესღაც ბრძოლის ლეგენდარული მებრძოლი იყო. ხო, ვაუ. ეს ისეთი მშვენიერი ნახატია. ზოგჯერ უკანა მხარეს რაღაცები აქვს, ამ შემთხვევაში არა. არა, მაგრამ თუ ცოტა ხნით ჩუმად იქნები, შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. სარკე. ოდიახ, ესეთი მოუქროვილი სარკე მართლაც შესანიშნავია. მოუქროვება კარგადაა შესრულებული. და ეს უფრო იტალიური სტილია ვიდრე ესპანური. მართლა? იმიტომ რომ ეს ყველაფერი იტალიაში მაქვს ნანახი, ესეთი დიდი სარკეები, ფოთლებით მთლიანად დაფარული, გაბრიალებული ოქროს ფენით. კარგი, ნელა ვაბრუნებთ ჩვენს საყვარელ კაცს. დიახ. და მოდი აქეთ შევხედოთ. დიახ. ჩვენ კიდევ ერთი რელიგიური ნამუშევარი გვაქვს.
გავიგე, რისთვისაც ისრებია. ო, ფარდების დასაჯერად. ხო, კარგი. და ესეც ის სხვა ნაწილებია, რომლებიც ბუხრის ზევითაა, თავები. აჰა, ეს უბრალოდ ფარდის დამჯერია. ხო, ეს მართლა მაგარია. ამას გონი გარისთავა დეკორს ეძახი. კარგი, არ ვიცი ფარდებსაც ეხება თუ არა, მაგრამ გონია რომ გარისთავა დეკორია. ლამაზი გვერდითი მაგიდა და ეს კუთხეც აქ საკმაოდ საინტერესოა, მარმარილოს მაგიდა. ნახე, პატარა ძაღლი, ეს ფეხის დასადებია. ვაუ. ეს საოცარი ავეჯის ნიმუშებია. ფიქრობ შეგვიძლია აქაც შევიხედოთ. კი, მოდი სწრაფად შევიხედოთ. მაგრამ ფრთხილად უნდა ვიყოთ, რადგან მეზობლებს შეუძლიათ აქედან ბაღში ყველაფერი დაინახონ. და აქ საოცარი ხალიჩებია, ისევ ვარძივებით. და ოჯახის გერბი. ასევე ეს სკამი ამ მხარეს ნახე. მასაც აქვს ვი და გერბი და გვირგვინი. ეს სკამიც ემთხვევა. იმ სკამს აქვს გვირგვინი. არ არსებობს. ეს ადამიანები წარმოუდგენლად მდიდრები და სამეფო ოჯახის წევრები იყვნენ. ხო, ისინი უმაღლესი საზოგადოების წარმომადგენლები იყვნენ. ეს რა არის? დიდი პორტრეტია, გონი იმ დროის სკოლიდან. აჰა, ხო. და გვაქვს საოცარი იატაკის საათი და ამაზეც კი ზემოთ გვირგვინია. ეს მართალი. ხო, მართლა უნდათ ეჩვენებინათ, რომ თავადები იყვნენ. ხო. ვაუ. შეიძლება კიდევ ვუყურო. ხო. იქ კიდევ ერთი კიბის ნაწილი გვაქვს, რომელიც ჯერ კიდევ უნდა ვაჩვენოთ. და მთავარი საძინებელი. დარჩი ჩვენთან, რადგან ეს რაღაც განსაკუთრებულია, ძალიან კარგია. ეს ძალიან დიდრულია. დიახ, ცოტა მეტის მეტია. დიახ, მაგრამ ძალიან ლამაზია და ოსტატურადაა შესრულებული. ჰეი, სწრაფად გადავხედოთ, სანამ ოთახში შევალთ, აუცილებლად. თუ გსურთ დაგვეხმაროთ და მხარი დაგვიჭიროთ, დაგვეხმარეთ ამ ადგილების დოკუმენტირებაში. გადახედეთ Bros of Decay-ს merchandise. მული აღწერაშია. ეს არის საუკეთესო გზა არხის მხარდასაჭერად და იმისთვის, რომ დაგვეხმაროთ ამ დოკუმენტურების შექმნაში. ეხლა კი მოდით ამ ოთახს გაჩვენებთ. ეს სასახლის გარე მარჯვენა ფრთაა და მგონია, რომ ესეც კიდევ ერთი სასადილო ოთახია. მგონია, რომ ესეთ უზარმაზარ სასახლეებში ბევრი ერთნაირი, ბევრი მსგავსი ოთახია. ხო. იგივე დანიშნულებით. ხო, იგივე დანიშნულება, მაგრამ განსხვავებული შესრულება. ხო, აქ შვენიერი პიანინოა. ეს არის შასანია, ხო? შასანი ფრერესი. საფრანგეთში ციხესიმაგრე გადავიხი. ეს არის ყველაზე ცნობილი ვიდეო ჩვენს არხზე და ეს არის შასამის ციხესიმაგრე. მართლა? ხო, მულს კუთხეში დავამატებ, რომ ყველა ვნახოს. თუმცა ეს ულამაზესი პიანინოა. ესენი სპილოს ძვლისგან არაა? არა, ისინი ნამდვილად არ მუშაობს. ხო, ასე გამოიყურება. ისენი სპილოს თვალივით გამოიყურება? ვაუ, მაინც საოცრად გამოიყურება. ძალიან კარგად შენახულია. ვაუ. და ზევით, მგონი ქალბატონი, რომელიც აქ ცხოვრობდა ოჯახში, ალბათ მნიშვნელოვანი ფიგურაც იყო. ამ ოთახში ყველგან შეგიძლია დაისვენო და განიდვირთო. და შემდეგ ცენტრში დიდი მაგი დაედგათ. ხო, ასე აკეთებდნენ ისინი. აქ წერია, რომ შენობაში მოკლე ჩართვა მოხდა. ხო. ამიტომ დენი არ არის. დენი არ არის. ხო, ეგ ალბათ კარგია. მოდით ჯერზეც მივაციოთ ყურადღება. ხო, იქ არის მშვენიერი ფერადი ფრესკა, რომელიც ყვავილს ასახავს. ცოტა არტ-ნუოს გავს. ხო, მართალი ხარ ამაში. არ ვიცი, სწორად გამოვთქვი თუ არა, ალბათ არა. მაგრამ ჭერი ზოგ ადგილებში ძალიან კარგია, ზოგ ადგილებში კი ძალიან დანგრეულია. მაგალითად, აქ თითქმის აღარ არის. ხო. ამას აღდგენას დრო დასჭირდება და ალბათ ისევ არასდროს გაკეთდება. კედელზე კიდევ რამდენიმე ნახატი აქვს. დიახ. და ეს ნამუშევარი ძალიან საინტერესოა, რადგან ეს იგივე ადამიანია, ვისი შავ-თეთრი ფოტოც ვიპოვეთ. ხო, ასე. ხო, სხვა ოთახში, სახლის დასაწყისში. და ეს ბევრად უფრო დიდია. ეს ლამაზი პორტრეტია. მგონია, რომ ასწლეულებში გიცხოვრია, ალბათ არც მე-20 საუკუნეში, სინამდვილეში. ხო, ანუ, ხო, მე-20 საუკუნე. მე-20 საუკუნე. ხო. ვეთახმები.
ის სასულიერო პირს გავს. ალბათ ბერია. დიახ, ნახე აქ გერბი. ეს საოცარი ავეჯია, რომელზეც ოჯახის გერბია სრულად ამოტვიფრული. ამაზეა. ეს არის რება, მაგრამ ეს კომბინაცია სეკრეტერის ზემოთ დამატებული ნაწილით. მართლაც საინტერესოა. ჭრიალა. ვაუ, ეს მუქი ხეც ძალიან ლამაზია. აქ ბევრი წიგნი, ქაღალდი და ყველაფერი დევს. კარგი, მოდი დავხუროთ ეს. მინდა ყურადღება გავამახვილო ამ გვერდით მაგიდაზე. ნახე ეს. ეს საკმაოდ მაგარია. აქ რაღაცნაირი ნაჯახებია გამოსახული. ხო, ალებარდები. ალებარდები. ეს არის იარაღების სპეციალისტი კამერის უკან. ამობდი, აი, ცულები, ჰალბერტები, სერ ჰალბერტები. ცულები ალბათ, ხო? კარგი, დიდრული საძინებელი ემთხვევა ამას. როცა ამ ოთახის სურათი ვნახეთ, ვიცოდით, რომ აუცილებლად უნდა მოვსულიყავით აქ და შეგვესწავლა ეს ადგილი. რადგან ეს მართლაც განსაკუთრებულია. ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ აქ 7 ძილს შევძლებთ. არა, ამ ოთახში მშვიდად ვერ დაიძინებ. მგონია, რომ როცა გაიღვიძებ, იტყვი, დიახ, ჩემი საკუთარი საძინებელი. მოდით ზოგიერთი მათგანი უფრო ახლოდან დავათვალიეროთ. დიახ. არა ყველა, მაგრამ უბრალოდ შეხედეთ. ესენი ხელოვნების ნიმუშებია. ვაუ. ეს გავს რაინს, რომელიც სოფელში მიდის ქალაქის ქალბატონებთან შესახვედრად. და ეს დახატულია 1834 წელს ასე წერია. აი აქ. დიახ, sorry. ეს შენობა როდის აშენდა გამახსენე? 1730 წელს. ასე რომ შეიძლება სწორია, შეიძლება სწორია. 200 წლიან ნახატებს ალბათ წლების განმავლობაში შეკეთება ჩაუტარდათ. ამიტომაც ისინი ჯერ კიდევ საოცრად გამოიყურებიან? ხო, ჯერ კიდევ ძალიან კარგ მდგომარეობაში არიან. ვაუ, ხო, ნიჟარა. ეს საოცარია, ეს მათი ოჯახის სიმბოლოა. თუ მას შენს გერბს დაამატებ, წმენასთან არის დაკავშირებული. რწმენასა და რელიგიასთან, ხო? ნამდვილად ძალიან რელიგიური ხალხია. ხო, შეიძლება ყოფილიყო. ვაუ. და აქაც კი ამ შირმაზეც ოჯახის გერბი აქვთ ამოქარგული. ვაუ. კიდევ რამდენიმე გამოსახულება. ვცდილობ გავიგოთ, თუ რაიმე ისტორია სკვება ეს გამოსახულებები, მაგრამ დარწმუნებული არ ვარ, რადგან მგონია, რომ ეს დონ კიხოტია. ამ მიტოვებულ სასახლის საძინებელში კედლები თავატყვებიან ისტორიას. პანელებზე დახატულია სცენები დონ კიხოტის ცხოვრებიდან, ესპანეთის ყველაზე ცნობილი რაინდის, რომელიც სინამდვილეში არასდროს არსებობდა და რომლის შესახებაც მიგელ დე სერვანტესმა დაწერა მე-17 საუკუნის დასაწყისში. მისი ამბავი მოგვითხრობს მოხუც არისტოკრატზე, რომელმაც რაინდობის შესახებ ძალიან ბევრი წიგნის წაკითხვის შემდეგ გადაწყვიტა აღედგინა რაინდობის დაკარგული ეპოქა. მან ქარის წისქვილები გიგანტებად მიიჩნია, გლეხი გოგონები პრინცესებად და სასტუმროები ჯადოსნურ სასახლეებად. მის გვერდით მიყვებოდა სანჩო პანსა, მისი ერთგული, მაგრამ სკეპტიკური მეაბჯრე. ერთად, ისინი იმედისა და უგუნურების, ბოდვით დაბინდული სიმამაცის სიმბოლოებად იქცნენ. მაგრამ რატო უნდა მოთავსდეს ეს ამბავი აქ, მათ საძინებელში, პირად სივრცეში? მე-18 და მე-19 საუკუნეებში დონ კიხოტი ესპანეთში მხოლოდ რომანის გმირად აღარ აღიქმებოდა. ის გამძლეობისა და წარმოსახვის ეროვნულ სიმბოლოდ იქცა. ამ ოჯახისთვის ეს ნახატები ალბათ მათი კულტურული სიამაყესა და საკუთარი იდეალების ანარეკლი იყო. ისინი ყოველდღიური შეხსენება იყო სიმამაცის, მოხერხებულობისა და რეალობასა და ამბიციას შორის ბუნდოვანი ზღვარის შესახებ. დღეს როცა ბათქაში ცვივა და ფერები კარგავს სიკაშკაშეს, დონ კიხოტი მაინც რჩება ამ კედლებზე, როგორც ღირებულებებისა და ოცნებების მკრალი მცველი, რომლებიც ოდესღაც აქ მცხოვრებ ხალხს განსაზღვრავდა. დიახ, ზედმეტი სტიმულაცია. არა, გულისხმობ დონ კიხოტის ისტორიას. დონ კიხოტის ისტორია. ხო, იმ რაინდის, რომელიც ქარის წისქვილებს ებზვის და გონია, რომ დრაკონებია და ეს აქვს. მაგრამ ხედავ, ეს იგივე რაინდია, რომელიც ისევ და ისევ ბრუნდება ყველგან. ხო. ასე რომ აშკარად რაღაც ისტორია მასთან დაკავშირებული. მეცდებით გავარკვიოთ. დიახ, შეიძლება სულაც ამ ისტორიას სულაც არასწორად მივყვებოდეთ. კიდევ ერთი. აქ არის. ის დაბრმავებულია ლუკა. ხო. თალება ხვეული. შეიძლება გარეკული ან რაღაცა მსგავსი. ხო. გულისხმობ ეს დონ კიხოტია.
ნახე, ისე იქცევიან, თითქოს ისინი არიან დრაკონი. ო, გთხოვ. ეს დონ კიხოტია. გონია. ხო, იმიტომ რომ მათ ხელში ასევე აქვთ საბერველი და ჰაერს უბერავენ მასზე. ხო, ისინი ატყუებენ მას, რომ ეგონოს თითქოს დრაკონს ებრძვის. დარწმუნებული ვარ, ეს უნდა იყოს, ხო ასე? ხო, დონ კიხოტის ამბავი არ ვიცი, მაგრამ სახში რომ მივალ, აუცილებლად მოვიძიებ ინფორმაციას. შეხედე აქ ლომს ებრძვის ან რაღაცას. ხო. ეს ძალიან მაგარი. სრული ისტორია შენ საძინებელში. ხო, ვაუ. კიდევ ერთი რამ, რაზეც მინდა ყურადღება გავამახვილო ამ ოთახში, ნამდვილად საწოლის ზომა. ის იმდენად წარმოუდგენლად პატარაა. ხო. შენ იქ ნახევრადაც კი ვერ ჩაედევი. ვიცი, რომ ვერ ჩავეტევი. ლუკას პორტუგალიასა და ესპანეთში ძილთან დაკავშირებით პრობლემები ჰქონდა. ხო. მისი ფეხები იპყრობენ იაპონიას, საფრანგეთს და ყველგან. ეს არის გენიალური. Baby scripting. ხო ესეა. ლამაზი. მგონია რომ იმ დროს კიდევ უფრო მდიდრული იქნებოდა. ხო. ეხლა ცოტა მოშლილია. ამიტომ ეს ნაჭევია ქაკლია. ზემოთაც პატარა ყვავილი. მგონია ამ სახში მშვენიერი ტური ჩავატარეთ. მინდა აქედან წავიდე, მაგრამ მიხარია რომ ეს გადავიდე. ნახე, აუსი. ხო, ძალიან მაგარია. და მადლობა კომენტს რომ ჩემთან ერთად მოხვედი. და მადლობა თქვენ ყველას რომ აქ ხართ ჩვენთან ერთად და უყურებთ ამ ვიდეოს. მომავალ კვირაში შევხვდებით კიდევ ერთ საოცარ ეპიზოდში. ნახვამდის.